მოგესალმებით ყველას მეგობრებო, როგორ ხართ? ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. ყოველი დღე მოსალოცია მეგობრებო, მოულოცოთ ერთმანეთს ყოველი დღე და ვიყოთ ბედნიერი და ვიყოთ ქრისტეში. ახლა რა შეეხება იმას, თუ რატომ წერ ამ ვიდეოს ისევ და ისევ, რომ არ მყავდეთ თქვენ, არ ჩავწერდი არც ერთ ვიდეოს, არ ჩავწერდი საერთოდ, თავისუფალი ვიქნებოდი და მექნებოდა მშვებულება. ცოტა გაციებული ვარ და ასე რომ გაციებული არა მეგობრებო, ნახეთ, ჩვენ გვაქვს რემონტი სახლში და ცოტა მტრიანია აქაურობა და მე მაქვს ალერგია ძველი მტვერზე და აქედან გამომდინარე ჩემი ცხვირი ყოველთვის არის გაჭედილი, როდესაც საუბრობ და არ გიგონოთ რომ ეს არის გაციება, უბრალოდ ეს არის ალერგიული ფონი. ეხა რაც შეეხება აი ამ ვაჟბატონს, ზაზა გელაშვილს, რომელმაც ესე იგი ასეთი კომენტარი დამიწერა YouTube-ზე. მაინც არ მესმის და მაინც გააუგებარია ჩემთვის რეინკარნაცია თუ ქრისტიანი ხარ. იესო ამბობს, მე ვინც გამომყვებით, ის იქნება ჩემთან, ანუ მამასთან. მე ვიქნები მამის მარჯვნივ და შენ იქნები ჩემთან, ჩემს გვერდით. მე მგონი უკვე გასაგებია, მე გავიკე. მე ვამბობ, მე ვარ ქრისტიანი, მე მინდა ქრისტესთან, ანუ მამასთან. მე თუ ქრისტესთან, მამასთან ვარ, ამიხსენით, რაში მჭირდება რეინკარნაცია? მე უკვე შემდგარი პიროვნება ვარ, ქრისტესთან ვარ. შენ ითხოვ ქრისტეს და მიგიღოს ქრისტემ, მამამ. ანუ შენ შემდგარი პიროვნება ხარ, რომელიც ქრისტემ მიგიღო. ანუ მამა მიგიღო და შენ მაინც რეინკარნაცია გჭირდება? გაუგებარია რეინკარნაცია ჭირდება არა ქრისტიანს, რადგან ის ქრისტიანთან არ არის, ქრისტესთან არ არის. ესე იგი, ის ვერ შედგა იმ პიროვნებად, რომ ქრისტესთან მოხვდეს, რომ რეინკარნაცია არ დასჭირდეს. მაინც ვინც მე გამომყვება, ის მიიღებს მარადისობასო. ის ჩემთან იქნება მარადისობასთანო და რეინკარნაციის აღიარება ჩემი აზრით, ერთი წუთით. რეინკარნაციის აღიარება ჩემი აზრით, ამბობს ბატონი. ჩემი აზრით პირდაპირ ეწინააღმდეგება ქრისტეს. ამ სიტყვებს, რაც ადამიანს დაპირდა, ეს რას გავს? იცით, უბრალო ენით რომ ვთქვათ, მე რომ გენდობი და გეუბნები, შენ ყოველთვის ჩემთან იქნები, ყველაფერში დაგეხმარები და ყველასგან დაგიცავ და თან გერიდები და შენს გვერდით არა ვარ. ბატონო ზაზა, ეხა მე გეკითხებით თქვენ. როდესაც ქრისტე ამბობს, რომ მე მეორედ მოვალ და სხვა ნუგეშინის მცემელს მოგივლენთ, როცა ეუბნება თავის მოწაფეებს, თქვენი აზრით ქრისტე, სანამ ისინი ცხოვრობდნენ პავლე, პეტრე, სიმონი, მაგდალინელი, მარიამი, მართა და ასე შემდეგ, მათ ეუბნება ამ სიტყვებს, რომ სხვა ნუგეშინის მცემელს მოგივლენთ, მე აღარ მოვალ თქვენთან, ხო? რას ფიქრობთ? მეორედ მოსვლაზე როცა ლაპარაკობს ქრისტე და მეორედ მოსვლაზე როცა ამბობს და გვეუბნება, რომ მე თქვენთან მოვალ, ხო? როგორ გავიგოთ? თუ ჩვენ უკვე მასთან ვართ, ის როგორ მოვა ჩვენთან? და თუ აღადგენს ის ყველას, მაშინ ეს რეინკარნაცია არ არის? თუ ქრისტე კვლავ აღადგენს ყველას, თავის მოწაფეები თურთ, ადამ და ევადან მოყოლებული ყველას აღადგენს და მათ სამსჯავროს მოუტანს, მითხარით, ეს რა არის? არ არის რეინკარნაცია? რეინკარნაცია არის მეორედ ხორცს შესხმა, ზუსტად ამას ნიშნავს რეინკარნაცია. მეორედ ხორცს შესხმა და ინკარნაცია ნიშნავს ხორცს შესხმას. მითხარით, ქრისტე სულებთან მოვა მხოლოდ და დადგება და სულებს განიკითხავს, თუ ხორცს შესხმულ ხალხს განიკითხავს? და თქვენ თუ რეინკარნაციას უარყოფთ, უარყოფთ ქრისტეს იმ სიტყვებს, როცა ეუბნება თავის მოწაფეებს, არავინ არის დედის მუცლითაგან აღმდგარი, როგორც იოანე ნათლისმცემელი, ანუ ელია. ხვდები, იოანე ნათლისმცემელი იყო ელიას რეინკარნაცია. ეს ორჯერ აქვს ქრისტეს ნათქვამი სახარებაში, მათეს სახარებაში, იოანეს სახარებაში.
მე გეტყვით თქვენ ეუბნება ქრისტე თავის მოწაფეებს. იოანე უკვე ელია უკვე აღსდგა და მას ისე მოექცნენ როგორც სურდათ და მოწაფეები მიხვდებიან რომ ისაუბრობდა ელიაზე. იოანე ნათლისმცემელი იყო ელიას რეინკარნაცია. იოანეს თავი უკვე მოკვეთილი აქვს. უკვე დიდი ხნის წინ მოკვეთილი აქვს. მეორედ მოსვლაც ალბათ მაშინ იყო, როდესაც ქრისტემ თქვა, მე უკვე აქ მოვედი და თქვენ ვერ მიცანით, ასე მოექცევიან კაცის ძესაცო ეუბნება. ასე რომ მე გეტყვით რა ერთ რამეს რა. კარგად დაუფიქრდით თქვენ იმ სიტყვებს, რასაც ქრისტე ამბობს და მხოლოდ მანუ გაიჭედებით, რომ ქრისტე როცა ამბობს, რომ თქვენ იქნებით შენს გვერდით, დიახ, ჩვენ ვიქნებით ქრისტეს გვერდით, აღმდგრები, ცოცხლები. და როდესაც ადამიანი თავის თავს აღადგენს, ესე იგი ის ქრისტეშია და ქრისტე მას მისცა იმის უფლება, რომ გააცოცხლოს მკვდარი. კვდრები არიან ის ადამიანები, რომლებიც თავის სულებს ვერ ამოიცნობენ ჯერ. არ იცნობენ და ვერც შეუძლიათ რომ ამოიცნონ. კვდრები არიან. რატომ არიან კვდრები? იმიტომ რომ მათ არ აქვთ ის წვდომა ზეციურთან, რომელიც გაცოცხლებს ყოველ ჯერზე გაცოცხლებს. და როდესაც აღდგომა არის, მეგობრებო და ბოლო ჟამი, რასაც ქვია, აი აქ ზუსტად ეს მკვდრები გაცოცხლდებიან. ზუსტად ეს მკვდრები მიხვდებიან, რომ აჰა, იქ არ არის საიდუმლოება, რომ ქრისტე მოვა და მე გავცოცხლდები და არა, მე უკვე ცოცხლებში მოვა ქრისტე. ხალხო, ქრისტე როგორ დაგენახება შენ ჯერ თუ აღმდგარი არ ხარ? ხო, გაგისკდება გული და იქვე მოკვდები. ამიტომ მეგობარო, ჯერ შენი თავი უნდა აღადგინო შენ. გაიხსენო ვინ ხარ შენ. ჯვარი გეუბნება პირდაპირ სიტყვა ვარ და არიო. როცა ჯვარს შენ ჯვარს აიღებ და გამომყვები მეო ქრისტე რომ გეუბნება, რა არის ეს ჯვარი თუ არა ის რომ ის ჯანი მიიღო, ის ჯანი ვარო თქვა, რა ჯანიც შენ ერთ დროს იყავი. მაგალითად ვინ იყავი ქრისტეს დროს? ამოიცანი შენი თავი ვინ იყავი ქრისტეს დროს? პეტრე, პავლე თუ მაგდალინელი ვინ იყავი? პილატე თუ კაიაფა? ვინ იყავი შენ? ხომ ამოიცანი შენი თავი თუ ვერ ამოიცანი? შენ თუ შენი თავი ვერ ამოიცანი, ქრისტე შენ ვერ გაგაცოცხლებს. რატომ ვერ გაგაცოცხლებს? იმიტომ რომ ქრისტე ეუბნება თავის მოწაფეებს, რომ მე მოვალ და მაშინ იქნება აღდგომა. გესმის? და ქრისტე რომ მოვა და შენ ჯერ შენი თავი ვერ ამოგიცნია, ვინ უნდა გააცოცხლოს? მითხარი? მიწიდან ამოიღოს ჩონჩხები და იმას შეასხას ხორცი? აი მაგ ილუზიაში თქვენი ცხოვრეთ მკვდრებმა და ჩვენ ცოცხლები იმას წავიკითხავთ, რაც ქრისტე ამბობს, რასაც ქრისტე ამბობს, რაც ქრისტემ თქვა, იმას გავიგებთ, რაც ქრისტემ თქვა და იმას გავაკეთებთ, რასაც ქრისტე იძახის. რამე თუ ქრისტე არაერთხელ მიგითითებს რეინკარნაციაზე, არა ერთხელ გეუბნება რომ შენ დედის მუცლიდან აღსდგები, დედის მუცლიდან და არა იქიდან მიწიდან, მერე შეგასხავს ქრისტე ხორცს, ხო? კი, მოვა და აგერ დააყენებს ყველას და ხორცებს შეასხავს ჩონჩხებს. კარგით რა ხალხო, რა რაზღაპრებში გაცხოვრებენ და რა ილუზიებში წარმოიდგინეთ რა. აი ესეთ ილუზიებში მაცხოვრებელი ხალხი დიდი ხანი იქნებით სიკვდილის პოზიციაში და მკვდრის პოზიციაში, იმიტომ რომ აღდგომა არ გიღირსებათ, ღმერთმა გაღირსოთ აღდგომა. აღმდგარია ის ადამიანი, რომელმაც თავისი თავი ამოიცნო, რომელმაც გახსნა გონი და დაუკავშირა იესო ქრისტეს, რომელიც გეუბნება, რომ შენ ხარ სიცოცხლე, შენ ხარ თავად ღმერთი, განა არ იცი, რომ შენ თავად ღმერთი ხარ. და შენ თუ გინდა მხოლოდ იესო ქრისტეს გვერდით ჯდომა, აი ეს ნელკვდარს პოზიციაში, ხო? მაშინ რა ვიცი, თუ მოახერხებ, მოახერხე, მაგრამ მე მგონია რომ ქრისტე ვერ მიგიღებს ეგეც, რომ შენ მხოლოდ ასე გჯეროდეს რომ ქრისტე მოვა და ის გაგიკეთებს და მოგიგვარებს ყველაფერს, როგორც ქართველებს. ქართველების ეს ერთი ისეთი სენი გვაქვს რა, რომ აი სულ გგონია რომ ვიღაცა მოგვიგვარებს, მოგვიგვარებს. წმინდა გიორგი მოვა, ის მოგვიგვარებს. წმინდა ნინო მოვა, ის მოგვიგვარებს. ის მოვა, ის მოგვიგვარებს. თამარი მოვა, ის მოგვიგვარებს და ქრისტე მოვა და ის მოგვიგვარებს. მამაზეციერი მოგვიგვარებს, თურმე ჩვენს გასა კეთებელ საქმეს რა. შენ თუ არ აღადგინე შენი თავი, ვინ უნდა აღადგინოს შენ? ქრისტე ამბობს, მე არსად არ წავსულვარო. მას თუ არსად არ წასულა, როგორ გამოვა?
აქ არის ქრისტე, შენშია, შენ უნდა იპოვე შენ თავში და როდესაც ქრისტე შენ თავში იპოვე, აგერ აჰა, როგორ შენ გამოვფხიზლდით და მიუხვდით ლაზარეს ენით, თუ რას გვესაუბრება ქრისტე თავის ენით, ლაზარეს ენით, თავის ენაზე, ხო? მიუხვდით რომ ჩვენ ყველანი ცოცხლები ვართ. ჩვენ აქ ვართ და ჩვენ თვითონ აღვადგენთ ჩვენ თავს და ქრისტე არის ჩვენთან და არსად წასულა ქრისტე. აი სწორედ მაგას მიუხვდით ჩვენ და მამაზე ციერით, სწორედ ჩვენთან არის ქრისტეს სახით. და შენ თუ ელოდები სადღაცა რომელიღაცა დროს, როცა ქრისტე უნდა გამოჩნდეს, აი ქრისტე მერე შენ მოგიყვანს იქ გვერდზე დაგიყენებს, ღმერთმა გაგინათლოს გონება, გაგინათოს თვალი და რა ვიცი, ყველაფერი გაგინათოს, რომ ის გაიგო, რასაც მელაპარაკობ, იმიტომ რომ კერგეჩხუბები უბრალოდ მინდა რომ გაგაგებინო, რომ რეინკარნაცია არაფერია, სხვა თუ არა ხორცშესხმა. და ხორცშესხმულია ყველა ის ადამიანი, როდესაც ბოლო ჟამს ქრისტე უკვე გამოჩნდება. ქრისტე უკვე ჩანს ხალხო. ქრისტეს შენ თუ ვერ ხედავ, მაშინ ვერც მერე დაინახავ. შენ შენში თუ არ ხედავ ქრისტეს, შენ თავში თუ არ გააცოცხლე ქრისტე და აჰა გითხრა ლაზარემ, რომ იესო ქრისტე არის სიყვარულიო. ლაზარეს ენით იესო ქრისტე არის სიყვარული. და ანი იესო ქრისტე არის მე შენ მიყვარხარ ძალიანო. გესმის? ხო და შენ თუ ეს სიყვარული ვერ ნახე, შენ თუ ეს სიყვარული ვერ ნახე, რომ შენ რომელი სული ხარ? ეხლა მე გეტყვი ზუსტად, შენ რომელი სული ხარ? აი რომელი სული ხარ ქრისტეს დროს? ვინ იყავი ქრისტეს დროს? შენი აი ამ კომენტარიდან გამომდინარე, შენ ხარ, ეხლა ვე გეტყვი, რომელიც ეგონა თავი ყველაზე, პეტრე. პეტრე ხარ. პეტრეს სულის წარმომადგენელი ხარ შენ. ერთ-ერთი პატარა ნაწილაკი, რომელიც პეტრეს სულის წარმომადგენელი და ვერ გაიგო, აჰა, ქრისტე გამოყვები მე შენ და დაგიდგები მუსკულები ათამაშა და როგორც კი დრო დადგა, ეგრევე მოტყდა და სამჯერ უარყო. დიახ? აი ესა ხარ შენ. ქრისტე რო გამოჩდეს, ვერ არ გიცნობო, ეთქვი, არ ვიცნობ ამ ადამიანსო, ეთქვი. გამოჩენილია ქრისტე და ამბობ რომ არ ვიცნობ. ქრისტეო, ეს ამას და ამას მეუბნებაო და აგერ გეუბნება ქრისტე არ ინკარნაცია, იოანე არის, ელია არის, იოანეს მსგავსად დედის მუცლიდან აღმდგარი უკვე. ელია არის ეს, ელია. და ჰა, შენ ვერ ცნობ მაინც, იმიტომ რომ არ გინდა რომ დაიჯერო. იმიტომ რომ შენ რაღაცა მოთხრობილი ზღაპრების ჯერა და ელოდები რაღაცა დროს, როცა ქრისტე გეურება იცხოვრე ახლა და ამ წამს არ არსებობს მომავალი და არ არსებობს წარსული, არსებობს მხოლოდ ახლა და ამ წამს ეს წამი. და ვიღაცამ დამიწერა რომ შენ არ იციო რომ აწმყო არ არსებობს, არსებობს მხოლოდ წარსული და მომავალიო და იცით რა არის მეგობრებო, ვინც ეს ვერ გაიაზრა, აწმყო რა არის? ის ამ ცხოვრებისეულ კანონზომიერებებს ვერ აცნობიერებს. აწმყოში მოხვედრა არის სწორედ ღმერთად ქცევა. სინქრონიზირება ამ აწმყოსთან არის ღმერთად ქცევა და იმძალების აღდგენა, რომელიც ღმერთშია. შენ თუ მხოლოდ წარსულში ან მომავალში ცხოვრობ, შენ ვერასდროს ვერ მიახსევ იმ ღმერთობას, ვერ განიღმრთობი. და როგორც კი აწმყოში ცხოვრობ ახლა და ამ წამს და როცა სინქრონში ხარ ამ სამყაროსთან და როცა სამყარო გესაუბრება შენ პირდაპირ, აი როგორც ახლა ვამბობ ამ სიტყვას და სიტყვა მესმის სხვაგან კიდე სამყაროსეულ სინქრონშია, ხო? პირდაპირ რეზონირებს შენთან, აი ეს არის აწმყო, რასაც ქრისტე გვეუბნება რომ აწმყოში იცხოვრეთ, ახლა მიაღწიეთ იმას რომ ახლა და ამ წამს იცხოვროთ. გესმით? და თუ შენ ამას ვერ მიაღწიე, შენ ცხოვრობ ან წარსულში, როცა ქრისტე იყო, ან მომავალში, როცა ქრისტე მოვა. და ვერასდროს ვერ აცნობიერებ იმას, რომ ქრისტე ახლა და ამ წამს აქ არის, ჩემში და ჩემთან, და მე ვარ ქრისტესთან. და შენ ვერასდროს ვერ გააცნობიერებ იმას, რომ ქრისტე ცოცხალია და შენ ხარ ხორცშესხმული. და შენ თუ ამას ვერ გააცნობიერებ, ყოველთვის დაუწყებ ჩხუბს, ღმერთებს და იტყვი, რომ იცი რა, ქრისტემ ეს თქვა და ქრისტემ ის თქვა და მოვა და მანახებს ყველაფერს.
გესმის? შენ ეხლა ვერ ხედავ ქრისტეს და მერეც ვერ დაინახავ და მერე კიდე მოსულს კიდევ სანამ არ გაცოცხლდები და სანამ ხორცს არ შეისხავ და სანამ ან ცნობიერებას არ ჩაწვდები რომ ახლა და ამწამს ვართ მხოლოდ ჩვენ და არ არსებობს სხვა დრო ახლა და ამწამს გეუბნება ქრისტე ამენით მწამს და შენ ელოდები როცა ქრისტეს გვერდით დადგები და მე უკვე ვდგავარ ქრისტეს გვერდით ხვდები მეგობარო მე უკვე აქ ვარ აღმდგარი ვარ და რეინკარნაციაში კი არა ცოცხალი ვარ ხორცშესხმული ვარ აი ეს უნდა იწამო და არა ის რომ მერე შემასხავს ხორცს რომ მოვკვდები რომ დავლპები მიწაში და მერე რომ მოვა ქრისტე და რომ ამოთხრის ამ ძვლებს და შემასხავს ხორცს მერე და მერე არის ბეკეკების საკითხი და ეხლა ამწამს არის ცოცხლების საკითხი ხვდები რომ ახლა და ამწამს ქრისტემ შემასხა ხორცი რამე თუ ქრისტე არის ჩემში რამე თუ ლაზარე მეუბნება ქრისტე არის სიყვარული და გეუბნება ამ სიტყვებით იესო ქრისტე მე შენ მიყვარხარ აი ამას ქვია ეს ყველაფერი და შენ თუ სიყვარული არ გაქვს რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ვერ გაიგებ ახლა მე რასაც საუბრობ და რა თქმა უნდა ყოველთვის დაელოდები მომავალს და იცხოვრებ მომავალში იმედაშვილებისავით და ან წარსულში სასოწარკვეთილებისავით ანუ იყავი აწმყოში ახლა არის ქრისტე შენში, ახლა სიცოცხლე შენში და ახლა შეგიძლია მხოლოდ შეიგრძნო ქრისტე. არასდრო სხვა დრო არ არსებობს. დრო არსებობს მხოლოდ ახლა და ამწამს აწმყოში ამენით. ამინ. იესო ქრისტე. და მეგობარო სწორედ აქედან გამომდინარე გეტყვი რომ გაცოცხლე შენი თავი მათე სახარება კარგად წაიკითხე გულის ყურით და იმ თავს მიაქციო ყურადღება სადაც ქრისტე ამბობს რომ იოანე იყო ელია. აი ამას კარგად მიაქციე ყურადღება. მე-17 თავის მე-17 მუხლია. აი ესენი ზუსტად აღარ მახსოვს მე-17 მე-10ია თუ მე-17-ია. მათე სახარება კარგად წაიკითხე. კარგად, მე-10 მუხლი ან მე-17, მე-10 თავი ან მე-17 თავი. იქ ნახავ რომ ქრისტე გეუბნება რომ რეინკარნაციაც არსებობს და რეინკარნაციით მოვდივართ ამ დედამიწაზე და ვისხავთ ხორცს და არა სხვა გზით და სხვანაირად. ქრისტე ვერ მოვა და ვერ დაიწყებს რამდენი მილიარდობით ადამიანის სულის შესხმას. ხორცის შესხმას. ეგ არის აბსურდი, ხალხო. ეგ არის წარმოუდგენელი ზღაპარი, რომელიც თქვენს თავში გაჩნდა. ეგ არ არსებობს ეგეთი რამ. ხორცის შესხმა თვითონ თავად სული ისხავს ხორცს. ხორცის შესხმა სული თავად აკეთებს და შენ თუ სულში ვერ შეერთდი, შენ ვერ შეისხავ ხორცს და ვერც ქრისტე დაგინახავს და ვერც გეტყვის რომ აჰა ცოცხალი ხარო. ცოცხლებთან მკვდრებთან არ მოვა ქრისტე. ცოცხლებთან მოვა ქრისტე. თუ რა თავს შეიწუხებს ეხლა რომ ესა მკვდრები არიანი და უნდა გავაცოცხლო რატო მაშინ მანამდე ვერ გააცოცხლებ და კაცო რაღაც უცდი და თუ მაინც ამენ მკვდრები სუ თუ მოუკვდით და გავიჟლიტეთ და მკვდრები ვიყავით სულიერად ხო ვიღაც არ უნდა მოვიდეს მანამდე მოსულიყო მაშინ გადაერჩინა ცოტა ადრე არ შეიძლებოდა არა ხალხო 144000 ცოცხალ ადამიანს ელოდება 144000 ქრისტეში გაერთიანებულ ადამიანს ელოდება ქრისტე რომ მოვიდეს რომ გულები არ დაუსკდეთ ყველას ხო და შენაერები თუ იქნებიან ეს 144000 ვერ შედგება 144000 გასხივოსნებული ადამიანი უნდა დახვდეს ქრისტეს აქ ამ დედამიწაზე შენ ითხოვ ქრისტეს და მიიღო ქრისტემ მამამ. ანუ შენ გონია რომ რახან ზიარებაზე მიდიხარ ეკლესიაში და ეზიარები ქრისტეში ხარ უკვე გაერთიანებული?
ეგ ვინ მოგატყუათ, ეგ ქრისტე ჯერ მანახეთ, სადატარებდა რიტუალებს, რომელი რიტუალი ჩაატარა ქრისტემ, საადავა მაჩვენეთ, რომელმე ნაწერში, სადმე რამე რიტუალი ჩაატარა ქრისტემ, გარდა იმისა, რომ მეგობრებთან ერთად დაჯდა თავის მოწაფეებთან ერთად და პური და ღვინო პური გატეხა და ღვინო მიირთვა. ეგ არის რიტუალი? აბა მაჩვენეთ, სადატარებდა ქრისტე იმ რიტუალებს, რომელსაც ეხლა გიტარებენ მაგის დედავატირე, რა? და თქვენს გაჯერებენ ამ იუდეური რიტუალებით, რომ ვითომ ქრისტეს ემსახურებიან და სისხლსა და ხორცს გაჭმევენ კანიბალებივით, რა? ეზიარეთ ჩემს სისხლსა და ხორცსო, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემ მე გამიხსენეთო, ხალხო, მე გამიხსენეთო, ჩემი სისხლი და ხორცი კი არ უნდა ჭამოთო. შეჭამეთ პური და დალიეთ ღვინო და მე გამიხსენეთო, გამიხსენეთო, ხალხო, მე ზიარეთო, ჩემს არს ეზიარეთო და არა იმას, რომ დადგებიან და ნახევარ ლოც ისიც ვერ გაუგიათ, რას ლოცულობენ და რას კითხულობენ, დგანან ესე მართლად ხებივით და ბეკეკებივით რა ეკლესიებში და მერე ბოლოს რო გამოვა ის, აჰა, დაიწყო უკვე ზიარება, დაიწყო და ერთმანეთს უვლიან იმისავით რა, კატოკივით იდაყვებით იმაშებიან. ეგ არის ქრისტიანობა, ხალხო? იმის კულტურაც არა გაქვთ, რომ დადგე შენი რიგი დაიგაო ნორმალურად და ამად გონიათ, რომ ქრისტეს გვერდში დადგებიან და ესენი იქნებიან ქრისტეს ხალხი, რა? წარმოიდგინეთ, სადავართ რა, სად სიბნელეში ხართ, ხალხო, ამოდით მაგ სიბნელიდან, შეუერთდით ქრისტეს, სად იყო ქრისტე ეკლესიებში რიტუალებს ატარებდა, მითხარით სად, რომელ წერილში გიწერიათ, ეგ და თუ მეტყვით, მეც მოვალ და ეს შემოგიერთდები თქვენ, რა? არც ერთ წერილში ეგ არ წერია, რომ ქრისტე ეკლესიებში რიტუალებს ატარებდა და ვიღაცებს კანიბალივით ხორცსა და იმას სისხლს აჭმევდა. ხალხო, გამაგებინეთ რა დებილობა დაგემართათ და რა სისულელე დაგემართათ ამ თავებში. ვინ მოგატყუათ? ცრუ ქრისტიან მადიდებლები ხართ თქვენ, რო იცოდეთ რა? იმ რიტუალებს ასრულებთ, რომელი რიტუალების ჩამტარებელმაც ქრისტე ჯვარს გიცვათ, იცით თქვენ? ჩაიხედეთ იუდეურ რიტუალებში რა რიტუალებს ატარებდნენ და პურსო ტეხდნენ და იგივენაირად როგორც დღეს ხდება იმას აკეთებდნენ და თქვენ ეხლა როგორც კაიაფა იმ წესებით და კანონებით მიდიოდა და სადუკევლები და ფარისევლები იმათ უფრო გაყევით ვიდრე ქრისტეს რომელიც გეუბნება გადი რა შენობინა შვილო წადი ბუნებაში გაიარე შეხვდი ერთმანეთს პური გატეხე ღვინო დალია და მომიხსენე მე გამიხსენე მე ეს იქნება ჩემი სისხლის და ხორცის ჭამაო. ეს იქნებაო და არა ის, რომ ეხლა შეხვიდე ეკლესიაში და თავი ურტყა იმ რაღაცა იმებს ჩხიბაობებს. და თუ კი ესეც ვერ გაიგეთ, აი ეხლა ეგ მადარდეთ კიდე რა. აი ღმერთო განხარე ამა სოფლისა სიბნელე ამ ქვეყანიდან რა, ამ ქვეყნიდან, საქართველოდან. ძალიან გთხოვ. ამინ. ამინ. ამენით იესო ქრისტე.